Sarcheno tarigis gamotsxadebis shemdeg martveli gundi majoritarobis kandidatta tsardgenas iqebs dges parlamentis tavmjdomare polnishi chavida da adglobriu mosakhleobastan natsionaluri mozdraobis majoritarobis kandidati koba naqopia tsaradgina mogvianebit naqobia da bakradze adglobriueb shekhnen da mati problemebit dainteresnen polnisidan parlamentis tavmjdomarem dmanishi gadainatsla sadats natsionaluri mozdraobis majoritarobis kandidatat karkha okhriashvili tsaradgina dgesve tsnobeli gaxta sakhelisuflebo partiis majoritari deputatobis kandidati aseve tetritsqaros რაიონში. Უკვე მეორედ კენჭს ამ რაიონში ნაციონალური მოძრაობიდან ისევ დავით ბეჟუაშვილი იყვნის. დღეიდან ნაციონალურმა მოძრაობამ დაიწყო მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების წარდგენები და დღეიდან გარდა იმისა, რომ იქნება ხოლმე ისეთივე სამუშაო შეხვედრები ზუსტად როგორიც გვაქვს სხვა დროს, ამ სამუშაო შეხვედრებზე წარვადგენთ ასევე ნაციონალური მოძრაობის დეპუტატობის კანდიდატს. დასაქმება არის ჩვენი პრიორიტეტი. მე მინდა გითხრათ, რომ უახლოეს მომავალში ძალიან ბევრი ადამიანი დასაქმდება ბოლნისში, რადგან რამოდენიმე საწარმოს მშენებლობა გახსნა, უკვე მიმდინარეობს და მომავალი წელი და უახლოესი 2-3 წელი წადი იქნება. დასაქმება პრიორიტეტული მიმართულება ჩემი ბოლნის რაიონში მოღვაწეობის. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ დმანისში იყოს კომფორტული ცხოვრება და თითოეულ ადამიანმა კომფორტულად იგრძნოს თავი, იყოს დასაქმებული და უყვარდეს დმანისი.